მოდი ვნახოთ მისი მთავარი მიზანი თქვენთან რა არის ამჟამად. ის რომ რაღაცნაირად გაწელოს მოცემული სიტუაციები და რაღაცა სწორ გზაზე დადგეთ ორივე თქვენგანი. და თითქოს რაღაცები თავიდან დაიწყოთ და აი ნულოვანი ათვლიდან, აი სულ თაბიდან, განულებული ენერგიებიდან გადახვიდეთ ახალ ეტაპზე რა. ემოციურად ძალიან დასტაბილურდეთ და თითქოს ის ემოცია და აი რაღაცა ენერგია ჩადოთ ურთიერთობაში, რომელიც გინდათ, რომ რაღაცა უფრო მაღალ ეტაპზე საფეხურზე გადაიტანოთ. მისი მთავარი მიზანი თქვენთან ურთიერთობაში თქვენთან ყოფნა არის, მაგრამ უჭირს აი გამოხატულება და ის რაღაცა მოტანა შენამდე ამ ემოციების, რომელიც თითქოს კარგა ხანია უნდოდა რომ გამოეხატა. და საბოლოო ჯამში შენი ამ ქმედებით მიხვალთ იქამდე, რომ პასუხისმგებლობებს აიღებს თავის თავზე, მაგრამ ძალიან რთული იქნება იმ თვალსაზრისით, რომ ცოტა დროს გაწელავს რა. მადლობა ყურადღებისთვის.